სადგურის დასახლების მცხოვრებლები ბაგაბაგის აშენებას ითხოვენ. დასახლებაში ამბობენ, რომ ბავშვების სკოლამდელი განათლების მისაღებად დასახლებული პუნქტიდან მოშორებით მიხავთ, რაც დამატებით პრობლემებს უქმნით. ბაგის შენობა, რომელიც სადგურზე წლების წინ ფუნქციონირებდა, გასხვისდა და ახლა კერძო საკუთრებაა. ნიკა გაბლიშვილი მოგიყვება და გიჩვენებთ დეტალებს. იმის გამო, რომ სადგურის ტერიტორიაზე არ არსებობს საბავშვო ბაღი, ამიტომ მაგ იღებენ სკოლამდელი აღზრდის განათლებას. ჭალის დასახლებაში მდებარე მეექვსე საბავშვო ბაღი ერთ-ერთია, სადაც სადგურელი ბავშვები სკოლამდელ განათლებას იღებენ. რკინიგზის დასახლებაში უკვე წლებია ბაგაბაღის გახსნას ითხოვენ, თუმცა ამდრომდე, როგორც ადგილობრივები ამბობენ, მათი მოთხოვნის გათვალისწინება არ მომხდარა. სადგურელები ბაგაბაღის გარეშე მას შემდეგ დარჩნენ, რაც ეს შენობა 20 წლის წინ გასხვისდა. ხანია საკმაოდ რაც არ ყოფილა საბავშვო ბაღი და სასურველია რომ იყოს, იმიტომ რომ დიდი დასახლება სადგური. ხო და ნამდვილად ჭირდება სადგურს საბავშვო ბაღი. ჩვენ და საჭიროა საბავშვო ბაღის ამხელა დასახლება და ქალაქში დაყავთ ბავშვები და ჯობია ადგილობრივად იყოს. საკმაოდ მრავალი ცხოვანი მოსახლეობა არის და მიოსანმები იმ ფაქტს, რომ დასახლებას ჰქონდეთ საკუთარი საბავშვო ბაღი, რადგან ჩემი აზრით ძალიან უჭირთ გადაადგილება სამაშოტო ტაქსებით. საბავშვო ბაღის არ ქონა, რომ სადგურელებისთვის მტკივნეული საკითხია იციან გორის მერიაში. ინფრასტრუქტურის სამსახურის უფროსის აკაკი ხუფენიას განცხადებით, ბაგაბაღის პროექტის შექმნა უკვე მიმდინარეობს. ჯირკველიშვილის უწყებაში იმასაც ამბობენ, რომ 120 ადგილიანი საგანმანათლებლო დაწესებულების მშენებლობა სავარაუდოდ მომავალი წლიდან ნათლისღების ტაძრის მიმდებარე ტერიტორიაზე დაიწყება. ამ ეტაპზე მზადდება საპროექტო დავალების შექმნა, წელს გვიდა პროექტი შევიმუშავოთ და მომავალში ფიქრობთ მის განხორციელებას. იქნება დაახლოებით 120 ადგილიანი სავარაუდოდ. სადგურის დასახლებაში საბავშვო ბაღის აშენების ინიციატივით გამოდის საკრებულოს თავმჯდომარის მრჩეველი ირაკლი ოქრუაშვილიც. საკრებულოს განკარგულების პროექტი ბაგაბაღის განთავსებას ამჟამინდელი ტურისტული მომსახურეობის სააგენტოში გულისხმობს. აღნიშნულ საკითხს საკრებულო 6 მაისის ხდომაზე განიხილავს.